ამ მიმართვაზე დღისამდებში მეორე ტურისთვის მებრძოლი სალომე ზურაბიშვილი იგი მთაწმინდაზე მაჟორიტარობის დამოუკიდებელი კანდიდატია გიგი წერეთელი ქუთაისში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი და კახა შარტავა ეროვნული ფორუმი ხოლო დღისამდებში 4 საათზე ჩვენ უკვე ქართულ ოცნებას და ასევე რესპუბლიკელების ერთ-ერთ ლიდერს საქართველოს ჯერ კიდევ მოქმედ პარლამენტის თავმჯდომარეს მოუსმენთ მაშასე ვიწყებთ სალომე ზურაბიშვილი მე მას მივე სალმები მოგესალმებით ქალბატონო სალომე ძალიან დიდი მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას სალომე ზურაბიშვილი მთაწმინდაზე არის დამოუკიდებელი მაჟორიტარობის კანდიდატი მე მაინტერესებს თქვენი შეფასება განსაკუთრებით თქვენი შეფასება საუბარი არის აქ იმაზე რომ ევროატლანტიკური მისწრაფებები ლიბერალური დემოკრატიული ღირებულებები თუ არის ვინმესთვის მნიშვნელოვანი სამოქალაქო საზოგადოების ნაწილი ყველას მოუწოდებს რომ ხმა ქართული ოცნების წინააღმდეგ ოპოზიციას მისცენ მეორე ტურში. თქვენ როგორ აფასებთ ამ ყველაფერს? Მე მგონი რომ პირველი შეკითხვა ჩემთან არ უნდა იყოს მე როგორ ვაფასებ სხვისი ევროატლანტიკური ჯერთი ეს ტერმინი ცოტა ბუნდოვანი არის ან ევროპული არის ან ატლანტიკური და ერთად კიდევ სხვა რამე არის ჩემს მიმართ მე მგონი რომ ეს კითხვა არის მება და ჩემთვის ეს არ არის დღეს მთავარი კითხვა. ეხლა ცოტა გაკვირვებული ვარ რომ უცებ საზოგადოებრივი აზრი შეიქმნა ასეთი რომ ნაციონალებს უნდა დაუჭიროთ მხარეო. მე მაინტერესებს დღევანდელ დღეს ჩემი არჩევანი. Მე ვარ დამოუკიდებელი კანდიდატი, მყავს ერთი დარჩენილი ოპონენტი, რომელსაც მოუგე 31-ვე უბანზე, თავის უბანში, რომელიც წარმოადგენს წარსულს, ნაციონალებს. Მე არა ვარ იმ აზრის და ამაზე ბევრჯერ გამოვედი, რომ რაღაცა მონოპოლია გააჩნია ნაციონალურ მოძრაობას პრო-დასავლურობის, თუ პრო-ევროპულობის, თუ პრო-ატლანტიკურობის. Ეს საქმეში ჩანს. ვინ რა საკეთებს, ვინ აბარებს რუსეთს სტრატეგიულ რესურსებს, ვინ მიყიდა ყველაფერი. აქ უნდა გადავწყვიტოთ, სად არის პროდასავლურობა და სად არის პროქართულობა, ასე ვთქვა, და ინტერესების, ჩვენი ინტერესების დაცვა. მე არ ამგონია, რომ ვინმე შემეჯიბროს და მეტადრე ის, ვინც დღეს ჩემ კონკურენტად დგას მთაწმინდაზე, ვინმე შემეჯიბროს დემოკრატიულ ღირებულებას. ულებების მეტადრე ის ვინც არის თავისი წარსულით რომელზედაც მე სალაპარაკო არა მაქვს იმიტომ რომ ყველა ჩემზე უკეთ ყველაფერი იცის პროევროპულობა ეს არის არა პროევროპულობა არამედ ევროპულად მოქცევა ეს იქნება პოლიტიკაში თუ ეს იქნება სხვა დარგში. ქალბატონო სალომე, მოდით მაშინ მე დავაკონკრეტებ. ჩვენი დღევანდელი. კი ბატონო, ვიდრე დღევანდელ ამბებზე როგორც მაჟორიტარობის კანდიდატს დაგისვამთ კითხვას, მოდით მაშინ მე დავაკონკრეტებ. ჩემთვის ეს არის მთავარი ახლა რაღაცა წამოწყებული კამპანია ვიღაცების, რომელიც აშკარა არის ყველასთვის, ვინც აკვირდება თუ როგორ არის წამოწყებული და რისთვის არის წამოწყებული. ეს ჩემთვის დღეს მეორადი არის. ბატონო, მაშინ მე დავაკონკრეტებ ქალბატონო სალომე, რომ ვინაიდან თქვენ მძანდებით ეს მოვიდნენ არჩევნებზე. ამ მეორე ტურზე ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება, რომ დაუპირისპიროთ ნაციონალების სექტანტურ მობილიზაციას, დაუპირისპიროთ თავისუფალი ადამიანების თავისუფლად მოსვლა არჩევნებზე, იმიტომ რომ ჩემი ხმების შენარჩუნება, ჩემი ხმების დაცვა და ჩემი გამარჯვების დაცვა, რომელიც პირველ ტურშივე მოვიპოვეთ, ეს არის დამოკიდებული თავისუფალ ადამიანებზე და არა რაღაცა ორგანიზაციაზე, რომელიც ხმარობს დღეს კიდევ მთაწმინდაზე იმ ძველ ხერხებს, რომელიც მედი მქონდა, რომ ეს ყველაფერი დამთავრებული იქნებოდა დღეს, მაგრამ სამწუხაროდ გრძელდება ეს ძველი ხერხები და მე მგონი დრო არის, რომ გადავიდეთ 21 საუკუნეში. ქალბატონო სალომე, მე ვარ იმ ადამიანების წარმომადგენელი, რომლებიც არიან უკვე გადასული 21 საუკუნეში, რომელიც დაემშვიდობენ
Im zvel totalitarul da neototalitarul sistemeps da imat tkhovrom utuot movidnen archevnebshi da tavianti khma meoret samtsukharot meoret gaagebinon. Kavatono Salome, modit mashin me dava konkretebt tkuen bzanet rom mem gakvirvebuli varo rato misvam am kitkvaso tkuen meore turshi igebt monatsileobas da am ganzkhadebashi saubari aris soret imaze rom meore turshi miscen khma opozitsias tkueni oponentebi amboben rom Salome Zurabishvili ar aris damoukidebeli kandidati, soret is oponenti, vize cheha tkuen saubrobdet, Nikar Uruamkhas mkhedvelobashi, erti tsutit, kabotono Salome, erti tsami, davavtsrulebt kitkvas, shemdeg gagatsisnet, ki batono, ki batono, magram isini amboben, rom Salome Zurabishvili aris realurat, otsnebis kandidati. Ეს არ არის ჩემი ოპონენტის გადასაწყვეტი თუ ვინმე სხვისი, ეს არის ჩემი ამომრჩევლის გადასაწყვეტი. Მე ვინა ვარ, რომელი წარსულით მოვდივარ და რა თემებით მოვდივარ ამ კამპანიაში. Როგორც ჩანს ჩემი კონკურენტი ძირითადად მოდის იმითი, რომ თავისი ოპონენტი ლამზღოს თუ რაღაცები დააბრალოს, მე არ მაინტერესებს. Ჩემმა ამომრჩეველმა ძალიან კარგად იცის ვინ ვარ, რა წარსულით მოვდივარ და რა თემებით და რა მიზნებით პარლამენტში რის გასაკეთებლად. Ასე რომ მე არაფერი არ მაქვს ზედმეტი სათქმელი, ჩემმა ამორჩელმა იცის და ამიტომ მომცა გამარჯვება თვით ჩემი კონკურენტის უბანში, სადაც ის იყო დაბადებული, გაზრდილი და თურმე ისეთი ძლიერი იყო, რომ ვერავინ ვერ აჯობებდა. Მე გავიმარჯვე პირველივე ტურში, არ მივაღწია იმ 50%-ს, იმიტომ გარკვეული რაოდენობა ხმების გაიფანტა სამწუხაროდ. Ეხლა პოლიტიკურ არითმეტიკაში ზოგიერთები ვერ ირკვევოდნენ როგორ ჩანს კარგად, მაგრამ მე ვიცი რომ ჩემი ამომრჩეველი არის ერთგული არა ჩემი, არამედ იმ ახალი საქართველოსი, რომელიც უთუოდ უნდა ავაშენოთ. Მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ახალი პარლამენტი იქნება საშუალება რომ დავიწყოთ იმ საქმეებზე მუშაობა, რომელიც უკვე აღარ ითმენს ამ ქვეყანაში. Კარგი, ქაბატონო Სალომე, კითხვა მინდა ასეთი რომ დაგისვათ, ვიდრე თქვენ მეორე ტურში მიიღებთ მონაწილეობას და ვიდრე საბოლოო დაიდება უკვე საპარლამენტო შემადგენლობა, ჩდება ერთი ასეთი კითხვა რის გარშემო. Უკვეღებულობ, მეორე ტური დაწყებული არის. Კი ბატონო, არა, მე გულისხმობ 30 ოქტომბერს, როცა ოფიციალურად უნდა გაიმართოს ეს მეორე ტური. Მთავარი კითხვა დღეს, რაც ისმის ქართულ პოლიტიკაში ამ მეორე ტურის ჩატარებამდე, არის ის, არის თუ არა სახიფათო ქართული ოცნების უმრავლესობის შემთხვევაში საკონსტიტუციო უმრავლესობის ხელში აღება. Მე მაინტერესებს რა სიტყვი თქვენ. Ძალიან სასაცილო არის. Კითხვა არის უაღრესად სასაცილო და იმ ნაწილი. Ჩემი კითხვა გეჩვენებათ სასაცილო დაკაცლავად. Დიახ. Მთელი ინტერვიუს განმავლობაში მეუბნებით, რომ სასაცილო და არაადეკვატურ კითხვებს გისვამ და ეგებ მომცეთ საშუალება, მე დავსვა ის კითხვა. Არა, არა, მე არ მითქვამს, რომ არა, არა. Არა, ნუ პირველ კითხვაზეც მითხარით, რომ გაგვირვებული ვარო, ცოტა გამიკვირდა. Მე ჟურნალისტი ვარ. თავარი კითხვა არის ეს და მაინტერესებს თქვენი პასუხი. გასაგებია, მაგრამ პასუხის უფლებაც მომეცით. გასაკვირველია, პასუხის უფლებაც მომეცით. Ხო, მე არ მითქვამს, რომ არა ადეკვატური, ამას ამის ნებართვას ჩემ თავს ნამდვილად არ მივცემდი. Მე ვთქვი, რომ მეღიმება ის, რომ გახთა და არა თქვენგან, ყველგან, გახთა დღეს და ეს ნამდვილი კამპანია არის თავისი ორგანიზაციით დაწყებული, გახთა თემა ის საკონსტიტუციო უმრავლესობა, რომელშიდაც ვიცხოვრეთ 9 წელი, რომელმაც მისცა იმ ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც დღეს წუწუნებს ამაზე, საშუალება, რომ 29-ჯერ კონსტიტუცია შეცვალა, თუ არ ვცდები, მაგრამ შეიძლება ციფრებში მეშლებოდეს და შეიძლება მეტიც იყოს. Ანუ ესენი დღეს არიან აღშფოთებული, რომ შეიძლება იყოს საკონსტიტუციო უმრავლესობა. მე მეცინება რატომ? იმიტომ რომ, როგორც იცით, მოვდივარ საფრანგეთიდან, სადაც საკონსტიტუციო უმრავლესობა ძალიან ხშირად იყო და იყო, როცა უმრავლესობა, ანუ მემარჯვენე უმრავლესობა იყო დაპირისპირებული ფაშისტებთან, ლეპენთან.
Da, ăla ძალიან კარგად ესმოდა, რომ როცა ებრძვი ისეთ ძალას, რომელიც უნდა იყოს ბოლომდე გაყვანილი თამაშიდან, რომელსაც აღარ აქვს ლეგიტიმურობა, იქ ყველანაირი უმრავლესობა არის გამართლებული. Ეს ერთი. Და მეორეც ერთი, ბევრი თავს იბრალებს, რომ პრო რაღაცა არის. Მე ვარ ევროპაში გაზრდილი და ევროპულად გაზრდილი. Და ერთი რამე ვიცი, და ერთადერთი. Ro amobrchveli rasat tsqvets is aris amobrchvelis neba da amdenat tu misi neba ikna konstitutsiuri umravlesoba da aris rogor chans da ikneba rogor chans amas qvelam unda pativitset მე ვერ ვხედავ რატომ რომელიმე ძალას, რომელსაც უნდა ეხლა თუ ჩვენ ვხედავთ რა ხდება პოლიტიკაში და გვესმის, ერთ ძალას უნდა რომ დაიტოვოს ბლოკაჟის საშუალება, რომ მის გარეშე არ მოხდეს კონსტიტუციური ცვლილება. Ეს მის მხრივ არის გასაგები, რატო ამ თამაშზე მიდის, მაგრამ დღეს მთავარი არის, რომ ჩვენ ვცეთ პატივი იმას თუ რასაც გადაწყვეტს ამომრჩეველი და არავისი ზეწოლა ამომრჩეველზე, რომ თქვენ ეს არ გააკეთოთ, მე მგონი არ არის გამართლებული. ქაბატონო სალომე, სამე არ მეხება, იმიტომ მე საკონსტიტუციო უმრავლესობაში არ ვიქნები, ასე რომ ვისაც ამისი ეშინია და თან ნაციონალ მოძრაობისაც ეშინია, მე მგონი რომ უნდა იფიქროს იმაზე, რომ ერთი თავისუფალი ხმა პარლამენტში იქნება ძალიან კარგი. Ანუ თქვენ არ შეხვათ უმრავლესობაში, ქაბატონო სალომე, პარლამენტში შეცვლის შემთხვევაში. Როგორ გამოვიყენებ მე ტრიბუნას და მიცნობს კარგად და იცის რა ძალას ტრიბუნას, როცა თავისუფალი ადამიანი არის ამ ტრიბუნაზე გამოსული, ყველა ის დააფასებს თუ რას ნიშნავს და ასეთი ადამიანები ალბათ მეტი უნდა იყვნენ პარლამენტში. მე დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგ პარლამენტში იქნებიან ბევრად მეტი. მე მინდა ვიყო მათი წინამორბედი, რაღაცა სამაგალითო ერთი პირველი პატარა, რომელიც არ შევა უმრავლესობაში. ეხლავე აცხა ხადებთ, რომ თქვენ არ შეუერთდებით უმრავლესობას და ბოლომდე დარჩებით. Არაფერს არ ვაცხადებ მე, არაფერს არ ვაცხადებ, მაგრამ კიდევ მეცინება ინგა, მე მგონი რომ არ ჭირდებათ ჩემი შესვლა უმრავლესობაში, რომ უმრავლესობა ქონდეს ოცნებას, რომელსაც ვუსურვებ, რომ რაც ამომრჩეველი გადაწყვეტს, ის უმრავლესობა მიიღოს და ნაციონალებმა არ მიაღწიონ იმას, რომ რაღაცა ზეწოლით და ფიქტიური რაღაცა ვითომც პოლიტოლოგიით შეაშინონ ამომრჩეველი, და მე მგონი რომ ამომრჩეველი უკვე აღარ შეშინდება ამას. უკვე მესამედ მითხარით, კიდევ მეცინებაო, კარგია თუ გაგამხიარულეთ ცუდი ამინდია გარეთ და არ იქნებოდა ეს ის ორ საათზე თქვენი გამხიარულება, თუ ეს გამომივიდა. ქაბატონო სალომე, რა პოზიციას დაიკავებს მაგალითად დამოუკიდებელი დეპუტატი, რომელიც ამბობს, რომ იგი არ იქნება, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ასე გვეუბნება, რომ იგი არ შევა უმრავლესობაში, მაგალითად თუ კი დადგება დღის წესრიგში? არა, მე უპარტიო ვარ და რა. Ara, mesmis, შეიძლება უპარტიო იყოს, მაგრამ უმრავლესობა შეუერთდეთ, ეს ბუნებრივია. Მით უმეტეს, რომ ოცნებამ თქვენ არ დაგიყენათ. ხადი არის, რომ შეიძლება შენი ხმა, შეიძლება შენი ხმა შეუერთო რომელიმე უმრავლესობას, ან უმცირესობას, იმის მიხედვით თუ რა თემები იქნება და როდის. სწორედ ამაზე მაქვს ახლა საუბარი. აი მაგალითად დამოუკიდებელი დეპუტატი. ერთი რამე მინდა გითხრათ, ერთი რამე მინდა გითხრათ ინგა, თუ შეიძლება. მე მინდა გითხრათ ის, რომ მე ჩემ ამომრჩეველს ყველაფერს ყოველთვის აუხსნი. არ იქნება არანაირი ჩემი მონაწილეობა რომელიმე კენჭისყრაში, რომელიც არ იქნება ბოლომდე ჩემ ამომრჩეველთან სრულად ახსნილი. მე ვარ მომხრე გამჭვირვალეობის, მე არა ვარ მომხრე რაღაცა გარიგებების, ეს კარგად იცით თქვენს და ჩემ ამომრჩეველმა კიდე უფრო კარგად. Და მე არ მინდა რომ დავკარგო ის, რაც შემთთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის ამომრჩეველის ნდობა. მე ამითი მოვდივარ და ამითი ვიქნები ბოლომდე და ამითი წავალ. ქაბატონო სალომე, ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ. აი დამოუკიდებელი დეპუტატი მაგალითად რა პოზიციას დაიკავებს იმ შემთხვევაში, თუ დადგება დღის წესრიგში ისეთი თემების გატანა, რაზეც უკვე ოცნება პრინციპში ღიად საუბრობს, მაგალითად კონსტიტუციაში ქორწინების განმარტების ჩაწერა, ან ის თემა პრეზიდენტს პარლამენტი უნდა ირჩევდეს თუ ხალხი? შეგიძლიათ დღეს მითხრათ მე თქვენი პოზიცია როგორი იქნება მაგალითად ამ შემთხვევაში?
Dres verget uit, imitor ocola peridamok de boli kneba, im text zero, melizgat anili kneba, anu detale bihoicitro, eșmak imaleba detale psies, formula ucet snobili. Ești cu ei exclusivuri, formula cartul politicaș. Amito behați inas art quarum, amaz daucer mharz tu ar daucer aricrebam sore, sorry, megan vihilavi, masta kidevert hel, memoval tuentan, da agihsnit, tu ratom daucer agacas mharz tu ar daucer, es aricneba, ciumat, ciagdebuli, ce mihma. E tu arme pare barot, cu ei namaze colot, tu si sa ubreb dria, dubralot, erci tu șegiliatrom, da mi concretot, mai intereseps, ras picrop, cu ei magaltat corți inebizgan mar. Pe baza Constituției, ეს არის ერთ-ერთი მთავარი დაპირება, რომელიც ყველა შემთხვევაში უახლოეს მომავალში დადგება დღის წესრიგში. Თქვენი ამომრჩეველი შეიძლება ეხა გიყურებთ ბევრი და მან მიიღოს ამის მიხედვით გადაწყვეტილება. კი, კი, მიყურებს ჩემი ამომრჩეველი და ჩემი ამომრჩეველმა კარგად იცის ჩემი ყველა პოზიციები. Magram me ვერ ავიღებ დღეს ასე საჯაროდ პოზიციას ვერ დავიკავებ ზოგადად თემაზე. Მე დავიკავებ როცა ტექსტი იქნება დეტალურად და ამაზე გეტყვით რა პოზიცია მექნება მე. Ასევე პრეზიდენტზე და პარლამენტზე. Მე არა ვარ საერთოდ საპარლამენტო წყობის მომხრე. Იმიტომ რომ მე მაქვს გამოცდილება, ვიცი ბევრი ქვეყნების პრაქტიკა და ვიცი რომ საპარლამენტო სისტემა, სრული საპარლამენტო სისტემა არის ძალიან რთული და მეტადრე ჩვენაერ ქვეყნებისთვის, მაგრამ კიდევ ერთხელ დამოკიდებული იქნება როგორი ტექსტი რა პირობებში. Ეხლა პრეზიდენტი დღევანდელ დღეს როგორიც არის შემცირებული უფლებებით, ეს კონსტიტუციური ცვლილებები ნაციონალურმა მოძრაობა მიიღო, ისე რომ არავის არაფერი არ შეეკითხა. Მე მგონია რომ ეს თემები, პირველი თემა რომელიც აღნიშნეთ და ეს თემა რა რეჟიმი უნდა ქონდეს ჩვენ ხვალ. Monarhiuli, magalitat. Este mebi, unde e o sazugadoe basta nertat gadațuetili. Da, arab, holot, enci, scraze, da, nebuli parlamenti. Membolii rodromovida. Rom, ჩვენ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მომავლისთვის თემები გახდეს საჯარო დისკუსიის ჯერ საგანი და მერე საპარლამენტო და პარლამენტს რომ ჯერ აქვს ძალიან ბევრი უკვე არსებული კანონმდებლობა რომელიც მისაღებია ამამდე, ამაში მე მგონი დამეთახვები და საქმე არის უამრავი. Კი ბატონო, და სულ ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ, ეხა ამაზეც არ მითხათ, რომ ძალიან ბევრი ვიცინეო, შემთხვევით ხომ არ ქონიათ საუბარი ან ასე ტიპის შემოთავაზე? გაღიმება, სიცილი არ არის და არც დაცილი. Არა, ცუდად მეც არ მიმიღია, მე მიყვარს თქვენთან ინტერვიუ, ყოველთვის საინტერესო გამოდის ხოლმე, ასე რომ მეც ჩემთვის ვიტოვებ ეხა პატარა რეპლიკების უფლებას. შემთხვევით ხომ არ ქონიათ ბიძინა ივანიშვილისგან ასეთი შემოთავაზება, დამოუკიდებელი მაჟორიტარობი მაჟორიტარი პარლამენტის სპიკერატში? აი ამ ტიპის შეთავაზება ხომ არ მიგიღიათ და ხომ არ ქონიათ ამაზე საუბარი მასთან? სამწუხაროდ არა, ინგა. Თორემ დათანხმდება გეტყვით. Კარგით, მადლობა.